ყოფილი მაღალჩინოსნების პროცესი მიმდინარეობს ქუთაისშიც, უკვე 3 საათზე მეტი აგრეთწოდებული ფიქტიური დასაქმების ეპიზოდზე ვანო მერაბიშვილისა და ზურაბ ჭიაბერაშვილის დაცვის მხარის ადვოკატები იკითხებიან. Მათ შორის არიან თავად ექსპრემიერი მერაბიშვილი და ყოფილი გუბერნატორები. Მერაბიშვილს დღეს კითხვების გაცემა უწევს ბრალდების იმ ეპიზოდზეც, რომელიც კვარიაჩი მდებარე აგარაკის გასხვისებას ეხება. Ik, ama ki, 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 ama ki